არც მე არ ჩემიზმა და არც თინათო ხიდაშელი ახალი ხალხი არ ვართ არც საზოგადოებაში არ პოლიტიკაში მეეჭება რომ მეჭეურის გასაცნობი ვიყო საზოგადოებისთვის ამიტომ ილაპარაკოს კაცმა ნაპოლეონობას თუ შეურაცხყოფელი იყო არ ვიცოდი მაგრამ არა პრობლემა მე თვითონ ვარ თარგმნელი ნაწარმოებისა რომელსაც ქვია ბაყაყების და თაგვების ომი ასე რომ ჩემთვის ასეთი საუბრები ახალი არის